ყველაფერი 1923 წელს დაიწყო. Მაშინ როდესაც პროფესორმა გიორგი ელიავამ ფაგების ერთ-ერთ აღმომჩენთან, კანადელ მეცნიერთან ფელიქს დერელთან ერთად, ფაგების კვლევისა და გამოყენების მსოფლიო ცენტრის შექმნა გადაწყვიტა და მიკრობიოლოგიისა და ვირუსოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი დააარსა. Მრავალწლიანი ტრადიციები დღესაც გრძელდება. Ფაგებთან დაკავშირებული ნებისმიერი სამეცნიერო კვლევის პროცესი, ფაგების გამოყოფა, შერჩევა და შესწავლა სწორედ ამ ინსტიტუტში მიმდინარეობს. Eliavas Institute აქვს მსოფლიოში ბაქტერიოფაგების ყველაზე დიდი და ფასეული კოლექცია, რომელსაც ინსტიტუტი 10 წლეულების განმავლობაში ქმნიდა. Ფაგები დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სიცოცხლის ფორმაა, რომელსაც ბუნება ეკოლოგიური ბალანსის შესანარჩუნებლად იყენებს. Phages antibiotic-isagan ganshovebit aks ganatsa garkvoli upiratesoba, imito rom is archevit mokmedebs bakteriaze, esigi karg bakterieebs arklavs, ar mokmedebs mazze, anadmurebs khol tsud bakterieebs, im bakterieebs, romlebsats romlebit itsveven davadebebs. Eliavas bakteriophagebis konsortsiumshi infektsiuri davadebebis mkurnaloba phaguri preparatebit, erti phanjris printsipit khteba. Eliavas საერთაშორისო ფაგოთერაპიის ცენტრი პაციენტებს ამბულატორიული ტიპის კლინიკურ მომსახურებასა და ბაქტერიული დაავადებების ფაგების საშუალებით მკურნალობას თავაზობს. ამ ცენტრს მთელ მსოფლიოში იცნობენ. უშედეგო მკურნალობის შემდეგ უცხოელი პაციენტები საქართველოში სწორედ ფაგოთერაპიისთვის ჩამოდიან. I'm living in Holland. My problem is I have for more than 25 years chronic inflammation in my nose, ear and throat. It's called rhinitis. დღევანდელ ეპოქაში, როდესაც ანტიბიოტიკო-რეზისტენტობა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა დადგა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, ამ საკითხზე არაერთი მნიშვნელოვანი განცხადება მიუძღვნა და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს იმის, რომ ფაგოთერაპია ეს იქნება სწორედ ერთ-ერთი გამოსავალი აი ამ ძიმე მდგომარეობიდან. It starts healing inside in here. And the Phage therapy is wonderful. I think it's wonderful. Bacteriophages sadiagnostiko tsentri diagnozi 90 bakteriologiur, virusologiur, immunologiur, biokhimiur da zogat klinikur qlevastan ertat patsientebs unikalur qlevas tavazobs. Kertot infektsiis samkurnalot phagebis shercheviisatvis mgznobelobis dadgenas. Tsentrshi diagnostikistvis tanamedrove laboratoriul aparaturasa da uakhles test sistemebs iqeneben. Bacteriophages ავტორიზებული აფთიაქი მომხმარებელს ფაგური პრეპარატების ყველაზე ფართო არჩევას თავაზობს. Ფაგურ პრეპარატებთან ერთად პაციენტებისთვის სხვადასხვა სამკურნალო ფორმის ინდივიდუალურ ფაგურ პრეპარატებს ამზადებენ. მათი შეძენაც სწორედ აქაა შესაძლებელი. Bacteriophages ბიოპრეპარატები აწარმოებს ფართო პროფილის ეფექტურ ფაგურ პრეპარატებს ინფექციური დაავადებების სამკურნალოდ და პროფილაქტიკისთვის. Antibiotic-resistance ბაქტერიების სწრაფად გავრცელების გამო ფაგების მნიშვნელობა მთელ მსოფლიოში დღითიდღე იზრდება. ინსტიტუტში მიმდინარე სამეცნიერო კვლევების ისტორია თითქმის 100 წელს ითვლის. ამ პერიოდის განმავლობაში არ შეწყვეტილა კვლევითი პროცესი და დღესაც ინსტიტუტი მუდმივად ფეხს უწყობს თანამედროვე სამეცნიერო მიღწევებს, რითაც საქართველოში ქმნის მსოფლიო დონის ცოდნასა და პროდუქტებს.